სხვათა შორის მე მახსოვს, აი რამეს გაგახსენებთ ეხლა. მანამ სანამ ერისიონი ჩამოყალიბდებოდა, ქართული ხმებთან ერთად ვიყავი საფრანგეთში. და ქართული ხმების ლოდბარს, რობერტ გოგოლაშვილს, ჩემს მეგობარს, მაშინ ვუთხარი, რომ კარგი იქნებოდა ცეკვა და სიმღერა ერთად იყო. რამე თუ ფრანგებს თავში უჭირდათ გაგება კონცერტების, მახსოვს, ყველა კონცერტზე დავკვებოდი, მაგრამ ბოლოში აღარ ტოვებდნენ. იმდენად მოსწონდათ. რობერტმა მითხრა, რომ არაო, ქართული ცეკვა ცალკე ფენომენია და სიმღერა კიდევ ცალკე ფენომენია და ეს ერთად ალბათ არ არის საჭირო. და რაღაც 2-3 წელიწადი არ გასულა, იგივე ფრანგებმა შესთავაზეს ერისიონის ხელმძღვანელს, ჯემალს და მე მგონი რომ მაქსიმალურად კარგად წარმოაჩენს ჩვენი დიდი კულტურის ჭეშმარიტებას. აი ეს ცეკვა და სიმღერა გაერთიანებული საოცრად მიყვარს ერისიონი. ალბათ თქვენც ტკბებით და მოგწონთ ძალიან. სხვა კონცერტები ჩვენი ყველაზე მეტად მირჩენია და მიყვარს. თუმცა სხვა კონცერტები მადლობა. პოლიტიკა არა. პოლიტიკა არა, ახლა კონცერტი გაერთეთ. გაერთეთ პოლიტიკა არა. დიდი მადლობა. პოლიტიკა არა. მე მგონი გავუფროთ და დავისვენოთ. მადლობა.